საქმიანი სტუდიას ხათუნა ახალაია, კლიმატის ცვლილებებისა და ენერგოეფექტურობის ექსპერტი შემოვერთ და მასთან ერთად დღეს ვისაუბრებთ ენერგოაუდიტის ჩატარების სავალდებულო პროცედურაზე. დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკის პოლიტიკის კომიტეტმა მეორე მოსმენით განიხილა საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტი ენერგოეფექტურობის შესახებ კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე. როგორც ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის პირველმა მოადგილემ ნინო ენუქიძემ განაცხადა, ცვლილებები ასოცირების შეთანხმებიდან გამომდინარეობს. კერძოდ კი 2022 წელს მიღებული ენერგოეფექტურობის ახალი დირექტივიდან გამომდინარე, საჭირო არის მოქმედი კანონი მასთან შესაბამისობაში მოვიდეს. მისივე განმარტებით მნიშვნელოვანი ცვლილება, რაც კანონ პროექტში აისახა, ეს არის ენერგოაუდიტორი ტერმინი. მხარდაჭერილ საკითხებზე და ენერგოაუდიტორის საქმიანობაზე უკვე მეტი დეტალის მოსაკითხად სტუმართან ერთად ვაგრძელებთ საუბარს და როგორც აღვნიშნე, ხათუნა ახალაია, კლიმატის ცვლილებისა და ენერგოეფექტურობის ექსპერტი შემოვერთ და საქმიან დილას სტუდიას მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში სტუმრობისათვის. პირველ რიგში გავდნახეთ და გავამახვილოთ ყურადღება ცვლილებებზე აი ამ დირექტივის ნაწილში და რას ნიშნავს ენერგოაუდიტორი, ანუ ახალ პროფესიასთან გვაქვს რეალურად საქმე? კი, ნამდვილად ძალიან საინტერესო რეალობა არის. კლიმატის ცვლილებიდან გამომდინარე ენერგოეფექტურობის საკითხი აქტუალური დადგა, არა მარტო ჩვენ ქვეყანაში, არამედ მთლიანად მსოფლიოს მასშტაბით და ენერგოეფექტურობის ენერგოაუდიტორის საკითხი სწორედ ამ კანონების ასოცირებასთან მიმართებაში ხელშეკრულებიდან გამომდინარე კანონების რეგულაციების და რეგულაციების მიღების კვალდაკვალ გახდა საჭირო. აქედან გამომდინარე ენერგოაუდიტორი უნდა ფლობდეს გარემოსდაცვის ფაქტიურად ძალიან ფართო ცოდნას და ასევე ბაზარზე არსებული და ზოგადად მსოფლიოში არსებული მასალათმცოდნეობის აი ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი უნდა ესმოდეს ამ კუთხით. ენერგოეფექტურობა ალბათ ისეთი შაბლონური სიტყვა არ არის, ძალიან მარტივი გასაგები უნდა იყოს და ეს უნდა მე მგონი ისწავლებოდეს სკოლიდან, ვინაიდან ტერმინი რაღაცა ისეთი უცხოა დღეს თითქოს, რომ რაღაცა შაბლონურად გამოიყენება და არ გამოიყენება. ხო, ხო, ნაცნობიც და უცხოც, უბრალოდ იმდენად ხშირად იხმარება, მაგრამ შიგნით რას მოიაზრებს, აი ეს დეტალები ნათლად არ არის ცნობილი. თუმცა კანონმდებლობით კარგად არის განსაზღვრული და სწორედ ეს ახალი რეგულაციები, რომელიც იწყებს იწყება რომლის შემუშავება რომ იწყება ახლა ამ კანონის პარაგრაფში, მოგცემ საშუალებას ენერგოეფექტურობის აუდიტორებისთვის სპეციალური ტრენინგ პროგრამების, რომელიც ჯერ არ არის შემუშავებული და სწორედ ამ კანონმა უნდა ქვერეგულაციათ უნდა შემოიტანოს, რომ ეს სერტიფიცირებადი პროგრამა უნდა შემოვიდეს და ტრენინგ პროგრამა შემუშავდეს. ამ შემოწმებლები იქნებიან, ამას ალბათ რაღაც გარკვეული პერიოდი დასჭირდება, სერტიფიცირებული ენერგოაუდიტორები კონკრეტული საწარმოების და ვინ არიან ადრესატები, მომხმარებლები, ასე ვთქვათ, რეალურად მომხმარებელი შეიძლება ანუ დაიყოს რამდენიმე კატეგორიად. ეს არის დეველოპერები და სამშენებლო კომპანიები, რომლებიც საცხოვრებელ და საოფისე ფართებს აშენებენ და მათთვის იქნება სპეციფიური ჯგუფი, რომელმაც უნდა განახორციელოს აუდიტი და მეორე საწარმოო მიმართულება ვით რომლებიც განიხილავენ საწარმოო დანადგარების ენერგოეფექტურობას. მე ხა ვინც ტელევიზიით დამინახავს, ალბათ ყოველას გაუჩნდება აი ეს არის სერტიფიცირებას რომ სერტიფიკატებს რო გთხოვს. მე ასევე EU for Business IBRD-ის აკრედიტო ხაზის ხელმძღვანელი ვარ, სადაც 300-მდე სხვადასხვა ბიზნეს ვაჯილდოვებთ თუ გარემოსდაცვის და შრომის უსაფრთხოებით სწორ ნაბიჯებს გადადგამს და ქეშბექის პროგრამას, რასაც ჰქვია, სწორედ ეს ამ ტიპის კომპანიებს ეკუთვნით ხოლმე ეს ქეშბექი, იმიტომ რომ ისინი სწორედ ისე იქცევიან, როგორც სერტიფიცირება მოითხოვს. თუმცა ქვეყანაში რახან აუდიტორი არ არის, ძალიან რთულია დაასაბუთოს მაგალითად კომპანიამ, რომ მან ააშენა ენერგოეფექტური შენობა და მას უნდა სერტიფიცირება ამ შენობის. ამ ტიპის აუდიტორული მომსახურება ჩვენთან არ არის და შესაბამისად
ეს კვალიფიკაცია და საბუთება და ხო, რამდენადაც სწორად გავიგე, ერთია რომ მასალების ხარისხით და თუ ვთქვათ დანადგარებთან საუბ, დანადგარებთან დაკავშირებით საუბრობთ, ყველა დანადგარს აქვს სერტიფიკატი, რომელშიც მითითებულია ის ევროდირექტივა, რომლის შესაბამისად არის ნაწარმოები ეს დანადგარი და გარემოს დაცვით მწვანე ტექნოლოგიების ხარდამჭერი კომპანიები, სწორედ ასეთი სერტიფიცირებულ, ისეთი სერტიფიცირების მქონე დანადგარებს ყიდულობენ, სადაც ენერგოეფექტურობა არის ერთ-ერთი წამყვანი დირექტივა. მიზანი. ხალხთან ხალხთან რამდენადაც სწორად გავიგე, ანუ ენერგო აუდიტორი შეუძლია გახდეს როგორც იურიდიულ პირს, ასევე სერტიფიცირებულ ფიზიკურ პირსაც. ამ შემთხვევაში მათ მოვალეობაში ერთია რომ შედის გახადოს საწარმო ან სახელმწიფო საკუთრებაში არსებული რაიმე ფართი ენერგოეფექტური, რა პროცენტს ნიშნავს ეს, ანუ რა პროცენტი უნდა დაავალდებულოს რომ გახადოს ენერგოეფექტური და რა ფართობზე განისაზღვრება ეს პროცენტულობაც. ესე იგი ენერგოეფექტურობის პროცენტულობა რომ განისაზღვროს კვადრატულ ფართზე, ანუ საც მაგალითად საერთაშორისო მიღებულია LEED სერტიფიცირება, რომელიც შენობის ენერგოეფექტურობაზეა ორიენტირებული და LEED Silver-ი მაგალითად არის 40%-ზე მეტი ეფექტურობის, 40-დან 50%-ის ეფექტურობა, მიღწეული ეფექტურობა უკვე ამ სერტიფიცირების გარანტიას გაცემს. შემდეგ მოდის Gold, LEED Gold-ი, რომელიც 60-70%-ის ეფექტურობას განსაზღვრავს შენობისას და შემდეგ უკვე 80+, რომელიც უკვე პლატინუმია და LEED პლატინუმი უკვე მაღალ. აქ ანუ კიდევ ამბობ, ეს არის დამოკიდებული შენობის მასალებზე, რა მასალებით არის, იზოლაციაზე, თბოიზოლაციაზე და გარდა ამისა, აი ვთქვათ, LEED პლატინუმი რომ მიიღო აქ წყლის რესურსების სწორი გამოყენება, რესურს ეფექტურობა, აი ეს ყველაფერი ჩართულია შემდეგ უკვე მთლიანად ამ ნაწილში. ამ შემთხვევაში ეს რა ტიპის დამატებით ვალდებულებას თუ შეგვიძლია შევხედოთ აჩენს ბიზნესის, იგივე თქვა, დეველოპერული კომპანიებისთან დაამუშავებელი მრეწველობისთვის, რაიმე ტიპის დამატებით ვალდებულებები ჩდება თუ არა და რა პერიოდში შეიძლება ეს ბიზნესები ყველაფერს მოერგონ? ზოგადად ეს ვალდებულება უკვე გაჩნდა იმ კომპანიებისთვის, რომელიც აშენებენ საოფისეს და სასტუმრო ან საცხოვრებელ ფართებს და ნებართვის მაძიებელი ნებისმიერი კომპანია მშენებლობის ნებართვის მაძიებელს უნდა ჰქონდეს ენერგოეფექტურობის შესაბამისობის დოკუმენტი ასევე, რომელსაც გასცემს მუნიციპალიტეტი. მაგრამ პრობლემა ის არის, რომ სწორედ რო აუდიტორი ჭირდება მის შემდგომ შეფასებას და არ ყავს ეს აუდიტორები. რაც შეეხება ნებართვის მაძიებელს, რაც უნდა მისცეს, ამისთვის სოფტია სპეციალური შექმნილი, რომელსაც იყენებს როგორც საქართველოსში, ასევე საერთაშორისო მიღებული არის, რომელიც ენერგოეფექტურობის კოეფიციენტს ადგენს შენობებისთვის. ვალდებულება დეველოპერებისთვის ეს არის აუცილებლად კლიმატური პირობების მიხედვით შენობის ენერგოეფექტურობის კანონის შესაბამისად, კლიმატური პირობების, სამშენებლო მასალების და შესრულებული სამუშაოს ერთიანობა იძლევა ენერგოეფექტურობას შენობისთვის, რაც მნიშვნელოვანი კონტროლისა და მონიტორინგის ქვეშ უნდა კეთდებოდეს. ეს არ მოწუდება ეხლა, მანდ გვაქვს მთავარი პრობლემა. ეს არის ის პრობლემა. შეიძლება დოკუმენტაცია ანუ კარგად გამართული ქონდეს, როცა ნებართვის მაძიებელი ვარ, მაგრამ უკვე შემდეგი შემოღებების. ან ნახეთ, ნებართვის მაძიებელს აქვს გეგმაში, ანუ ხარჯთა ღრიცხვაში სწორად არის ჩაწერილი, რაც უნდა მიიღოს, მაგრამ საბოლოოდ მიღებული პროდუქტის შემოწმების პრობლემა დგას, ვინაიდან მონიტორინგის ეტაპზე არ არის ჩართული ენერგო აუდიტორი და საბოლოო მიღება ჩაბარების დროსაც ისევ კალკულაციებით და შეტანილი ანუ ციფრებით ხდება მხოლოდ. როდი შეიძლება რეალურად ამოქმედდეს, ჩაირთოს, რა პერიოდი დასჭირდება? პირველი რაც უნდა გაკეთდეს, ალბათ ეს ტრენინგ პროგრამა და უკვე სერტიფიცირებული კომპანიებისა და ფიზიკური პირების, რომლებიც იქნებიან სერტიფიცირებული ენერგო აუდიტებად,
ესენი უნდა შეიქმნან. და შესაბამისად, ხო, და შესაბამისად სავარაუდოდ ეს ამ ცვლილებების შემდეგ ძალიან მალე უნდა მოხდეს, იმიტომ რომ საქართველოში არის საინჟინრო ჯგუფები, რომლებიც მზად არიან მიიღონ ამ ტიპის განათლება და გახდნენ აუდიტორები. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო ხატუნა, საქმიანდილას შეიძლება სტუმრობისათვის, საინტერესო საუბრისთვის, ვფიქრობ, საჭირო ინფორმაცია მივაწოდეთ ჩვენს მაყურებელს და იმ სექტორს, რომელზეც ცხადია ეს ახალი ცვლილებები იმოქმედებს. მადლობა კიდევ ერთხელ. ხატუნა ახალაია, კლიმატის ცვლილებისა და ენერგოეფექტურობის ექსპერტი, სტუმრობდა საქმიანი დილას სტუდიას.